Ცნობთან ჯერ არ იცნობთან პროექტს, მაგრამ მაინტერესებს თქვენი პოლიტიკური ძალის მიდგომა, როგორია ზოგადად ნარკოპოლიტიკის მიმართ, როგორი უნდა იყოს ის? სადამსჯელო თუ ლიბერალური? მოგესალმებით. ეხ. მოგესალმებით. Политика უნდა იყოს გააზრებული და აზრიანი, აზრიანი. Ჩვენ ჯერ არ გვინახია პროექტი იუსტიციის სამინისტროსი. Ამ დღეებში გავიცნობ და საბოლოო ჩვენს პოზიციას დავაფიქსირებთ. Მოგეხსენებათ, რა უმძიმესი პრობლემაა ეს ჩვენი ქვეყნისთვის. Ძამძიმე დღეში ვარ ჩვენ ამ მხრივ, ახალგაზრდობა სერიოზულად ჩართულია ამ უმძიმეს სენში, პრობლემაში, როგორ თქვა, საკითხი, რომელიც ანადგურებს ჩვენს ქვეყანას მრავალი წელია უკვე. Რა აზრი აქვს ნარკომანი ციხეში, რომ ამყოფინოთ? ყველაზე კარგია, თუ მას უმკურნალებთ ჩვენ, მაგრამ ეს მკურნალობა უნდა იყოს იძულებითი მკურნალობა, იყო ასეთი მეთოდი ადრე, ეხლა ნაკლებად გამოიყენება, უფრო ციხეა და პატიმრობა. იძულებითი მკურნალობა უნდა იყოს აუცილებლად. ამის მომხრე ვარ ჩვენ. დეკრიმინალიზაცია რასაკვირველი უნდა მოხდეს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არა ვარ ჩვენ მომხრეები ლეგალიზების ნებისმიერი ფორმის ნარკოტიკის მოხმარების. გასაგები, ანუ თქვენი მიდგომა არის, რომ არ უნდა იყოს ესეთი ხისტი და სადამსჯელო, მაგრამ ლეგალიზებაზე ხა არც არის საუბარი ჩვენს მოცემულობაში. ანუ თქვენი მხარდაჭერა როგორ ჩანს ექნება პროექტს, რომლის პირველ ეტაპზე, როგორც წულუკიანი ამბობს, პირველი ეტაპის ამოცანა მარიხუანის ლიბერალიზაცია. არ ვიცი, რას გულისხმობენ მარიხუანის ლიბერალიზაციაში. კონკრეტულად ვნახავ და მერე დავაფიქსირებ ჩვენ პასუხს. ჩვენი სახელმწიფო უფრო უნდა მიაქციოს ყურადღება აი ამ ნარკოტიკების მოვაჭრე პიროვნებებს, იმ ადამიანებს, ვისთვისაც ეს ბიზნესია. ჩვენმა სამართალდამცველებმა, პროკურატურამ, პოლიციამ, უშიშროებამ მშვენივრად უწყის, ვინ არის ამი დაკავებული სერიოზულად ჩვენს ქვეყანაში და აი აქ არის მთელი პრობლემა. რატომღაც ვერ ხედავ ჩვენ ეფექტურ პოლიტიკას მიმართულებით, რომ მაქსიმალურად აღკვეთო და აგძალოთ აი საშინელი მომაკვდინებელი ბიზნესი. ცხადია, პრობლემატურია, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ მოგეხსენებათ კარგად რამხელა შემოსავალია აი ამ საშინელი ბიზნესისგან. ეს მსოფლიოში ცნობილია ეს პრობლემა. გასაგებია, თქვენი პოზიცია ჩვენი ქვეყანაში ეს მრავალ რიცხოვანი მცირე რიცხოვან ქვეყანაში ასე დღეში რო ყავს ახალგაზრდობა, განგაშის ზარები დიდი ხანია ირეკება, მაგრამ კონკრეტული ნაბიჯები არის საჭირო და ჩვენ ძალიან დიდი ყურადღებით განვიხილავთ იუსტიციის სამინისტროს პროექტს და დავაფიქსირებ სტომაზე ჩვენს, პარლამენტის სტომაზე ჩვენს ასს. დიდი მადლობა, ადამ არშანია ის პატრიოტ ალიანს წარმოადგენს და ოთარ კახიძე ევროპული საქართველოდან არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. ბატონ ოთარ, თქვენ თუ იცნობთ კანონ პროექტს, ანუ დაწერილი ვერსია შემოვიდა თუ არა პარლამენტში, იმიტომ რომ ჩვენც ასე ფრაგმენტულად ვიცით, რაც თქვა.